Felisuflebis nehi Nika Guaramias dabatim rebit arsul de Baivanishvili Berketat, finansuri sakit his gamokeneba sa capireps. Rustavi oris amjamidel implobeli da partia cartuliots nebis ganska de bebi identuria. Kibar Halwashida Irakli Kobahidze milioane bisanas gaurebis auzile blobazela paragoben. Arada Ahlan Delisa Samartlos Piro Bepshitski Sheudzlebeli Armochta Guaramias tu izbrali zdamt kitseberam de nime milioane șesare. Pakedan gamom dinare. Rustavi oris opili hamdronelim holod egret odebuli automankanis epizod ze dabatim restadat. Autoritetului organizației expertizit, საერთოდ არ არსებობს დანაშაული მით უმეტეს სისხლის სამართლებრივი. Კობახიძის განცხადება კიდევ ერთი დამატებითი დადასტურება, რომ საქმეს რეალურად ივანიშვილი და მისი გარემოცვა წარმართავს. Kibar Halwashis shemdeg akhal samartlebriv davas kartuli otsneba ukve partiuli tribunidan anonseps. Nadzartsvi unda dabrundes. Asetia politikuri direktiva, romelits mmartveli partiis tamshdomarem ganachenidan meore dghesve gasca. Da ziani sanazghaurobis shesakheb jer ar datsqebuli sasamartlo davis shedegi gaamkhila. Ჩაგახსენებთ, რომ ჯერ კიდევ წინა სასამართლო განხილვა სისხლის სამართლის საქმეზე აპელაციისა და კასაციის წესით. Აგრეთვე სამოქალაქო დავა, რომლის საფუძველზეც ტელეკომპანია რუსთავი ორმა უკანონო წართმეული 7 მილიონი უნდა დაიბრუნოს. Ბუნებრივია ნებისმიერ პოლიტიკურად მოტივირებულ ისტერიას და მოსამართლეების ბულნიქს მათ სამომავლო გადაწყვეტილებებზე გარკვეული გავლენის მოხდენა შეუძლია. შესაბამისად, ამ ბულნიქს სათანადო პასუხი უნდა გაეცეს. Ziani sanazghaurobis motkhomnaze Rustavi oris mokmedi mepatrone Kibar Halwashi jer kidev Gushin sasamartlo ganachenidan ramdenime saatshi alaparakda. Saubaria 7 milionze romlis gaplangvis faktit sasamartlom ver daadgina. Mukhli gadaakvalifitsira da tanamdebobis borotat gamoqenebistvis Gushin arasapatimro sashjeli 50000 lari daakisra. Ჩვენ არ გვიკვირს Kibar Halwashis და ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებები, რომელიც უნისონშია ერთმანეთთან. Იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, Kibar Halwashi არის უბრალოდ ხელისუფლების ხელში საშუალება, რომ საჭირო დროს რაღაც საჩივარი დაწეროს ან პროკურატურაში, ან სასამართლოში. Sasamartlos da politikur khelisuflebebs shoris zghvari rom agar arsebobs. Soreda amis dasturia kartuli otsnebis tamjdomaris dghevandeli ganskhadeba upleba damtsvelebistvis. Matvis tskhadia rom kritikul media organizatsiebtan dakavshirebuli qvela mishnolovani gadatsqvetileba ara sasamartlos darbazebsa da sakhmtsipo institutebshi aramet partiul kuluarebshi tsqdeba. Შეთანხმებულ კოორდინირებულ მოქმედებას გავს ის გადაწყვეტილები, რომლებიც სასამართლოს სახელით გამოდის. Სინამდვილეში სწორედ ესეთი პოლიტიკური ხელისუფლების სამზარეულოში მზადდება შესაბამისად სასტი გადაწყვეტილებები და ეს განცხადება ჩემთვის იყო ასე ვთქვათ ნიმუში იმის, რომ რეალურად აქ საქმე რეალურად ამ ხელისუფლება ცდილობს მაქსიმალური გავლენა მოახდინოს წინასწარ პროცესებზე. როცა ინსტიტუტები არის მიტაცებული და ერთი პოლიტიკური ძალის ხელში, ფორმალურ პროცედურებს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ასე რომ ეს არის იმ კამპანიის ნაწილი, რომელიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში ზოგადად მედიის წინააღმდეგ მიმდინარეობს და კონკრეტულად მთავარი არხის წინააღმდეგ არის წარმოებული. Ziani sanazghaurobis motkhovnis realuri iniciatori rom martveli partia da ara Rustavi oris amjamindel implobeli echvi arepareba Kakha Kozhoridzes. Is akhla am televizis damfudzneblebis David Dvalis da Jarchi Akhimidzis interesebs itsavs da kompanias soret Kibar Halwashis edaveba, romelits misi ganskhadebit ara sasurveli medis ganeitralebis protsesshi kartuli otsnebis instrumentat iktsa. Sinamdvileshi me როგორც აქიმიძე დვალის ადვოკატი, რომელსაც დეტალურად მაქვს შესწავლილი ამ საქმის თითოეული მტკიცებულება და გარემოები, მინდა სრული პასუხისგებლობით განვაცხადო, რომ თუ კი ოდესმე ვინმეს რუსთავი ორისთვის მიუყენებია ზიანი, პირველ რიგში ყველაზე დიდი ზიანი მიაყენა Kibar Halwashis-მა და ეს სულ ახლა ხანს მოხდა 2021 წელს, როცა Halwashis-მა ეს გამოგონილ კომპანიას Media Holdings გადასცა რუსთავი ორის აქტივების მათ, ვისაც კანონის უზენაესობაში ეჩვეპარება მმართველი პარტიის ლიდერები, რომლებიც მეორე დღეა თავის მართლების რეჟიმში არიან, სამსჯელოდ იწვევენ და ამისთვის ბევრი ცოდნა არ სჭირდებათ. Თუ ვინმეს რაიმე კონკრეტული მტკიცებულება აქვს, რომ იქ არ ქონდა, ასე ვთქვათ, ადგილი 7 მილიონის გაფლანგვას თუ მოპარვას თუ დაზიანებას რუსთავი ორისა, მაშინ კი ბატონო, ვიმსჯელოთ ამაზე. Როგორ არის საბარასაქმეზე? ავტომობილის ეპიზოდია დაკავებული. Როგორ არის დაკავებული? ავტომობილის. არა, 7 მილიონი, არა, 7 მილიონის, 7 მილიონის ეპიზოდია პატიმრობა. 7 მე რამდენადაც ვიცი, აი ხო, მეც არ ვიცი ამ საქმის დეტალები. მე რამდენადაც ვიცი, ის დაპატიმრებული არის 7 მილიონის, ასე ვთქვათ, ზიანის მიყენებაზე რუსთავი ორისთვის.
Arts sakmis artsodna da stamjdomaris ganxadebebi khels arushlit mmartveli partiis gulzrpeloba amtkitson. Jarutsnobia rodis ikceva Irakli Kobakhidzis da Kibar Khalvashis mier daanonsebuli akhali sakme realobat, tumtsa ziani sanasghaurebis motkhomnamde mat motsda mouzevt. Sanam Nika Guaramias sakme qvela instantsias moivlis.